30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება მთავარი პროკურატურის ინფორმაციით ალეკო ელისაშვილის მიერ პროკურატურაში მიტანილ მობილურ ტელეფონში არ აღმოჩნდა იმ აღალჩინოსნების მესიჯები, მოკლე ტექსტური შეტყობინებები, რომელსაც ის ასახელებს. შეწყალების საქმეზე პროკურატურას 30-მდე პირი ჰყავს დაკითხული ირაკლი შოთაძის უწყებაში პრეზიდენტის დაკითხვასაც არ გამორიცხავენ. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში კი განმარტავენ, რომ საგამოძიებო უწყებასთან ამ დრომდეც თანამშრომლობდნენ და სამომავლოდაც თანამშრომლობის გაგრძელებას გეგმავენ. ერთ-ერთი, ვინც გამოძიებამ უკვე დაკითხა პარლამენტის ვიცე სპიკერია მანანა კობახიძე უპასუხებს ამჯერად ჩვენ შეკითხვებს. ქალბატონო მანანა, მოგესალმებით, გმადლობთ რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონო მანანა, მოგესალმებით მაგა. სულ ცოტა ხნის წინ ქალბატონო მანანა უმრავლესობის ხდომა დასრულდა, რომელსაც როგორც ვიცით ყოფილი პრემიერი ბიძინა ივანიშვილი და ასევე მოქმედი პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი ესწრებოდნენ. თუ შეგიძლიათ გითხრათ რა საკითხები განიხილეთ და იყო თუ არა ერთ-ერთი საკითხი ეგრეთ წოდებული შეწყალების სკანდალის თემა. პირველ რიგში გეტყვით, რომ არავით არის შეწყალების თემა, ელისაშვილის თემა და ასე შემდეგ აქ არ განხილულა. ჩვენ ნამდვილად არ უკარგავთ დროს ასეთ საკითხებზე, ბევრად მნიშვნელოვანი თემებია, რომელზეც ჩვენ შევიკრიბეთ. ეს არის პირველ რიგში საარჩევნო რეფორმა. იცით, რომ საარჩევნო კოდექსში არის შეტანილი ცვლილებები, პირველი მოსმენით იყო ინიცირებული მართველი კოალიციის მიერ ეს კანონპროექტი, რომელიც ეხება ოლქების, საარჩევნო ოლქების საზღვრების ხელახლა გადანაწილებას, რომლითაც უნდა გათანაბრდეს თითოეული ჩვენი ამომრჩევლის ხმა და ის უდანაბრობა, რაც წლების განმავლობაში იყო და რომელიც ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ გაასწორა. სწორედ ამის გასწორებაზეა საუბარი, რომ ყოველ 47000 ამომრჩევლს ყავდეს ერთი, ასე ვთქვათ, მაჟორიტარი დეპუტატი და გარკვეული ცვლილება უნდა განხორციელდეს სწორედ კანონში ამისთვის, ეხება ეს ოლქების საზღვრებს. ეხლა მეორე მოსმენით იგეგმება მიმდინარე კვირაში ამ კანონპროექტის განხილვა. შესაბამისად მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს გარკვეული ტექნიკური საკითხები საბოლოოდ შეჯერებულიყო კოალიციის შიგნით. შეიძლება გარკვეულად ცოტა მტკივნეულიც არის ეს რეფორმა, მაგრამ ყოველთვის რეფორმა გარკვეულად წინააღმდეგობებს შეიცავს. ეს ასეა, მაგრამ ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს ამ წინააღმდეგობების, აუცილებლად უნდა გავაუმჯობესო ჩვენი სისტემა, ისე როგორც ეს ევროპის წამყვან ქვეყნებშია. და ამას ეხებოდა მხოლოდ ეს შეხვედრა. რატომ ბატონი ბიძინა? იმიტომ რომ ამ საარჩევნო რეფორმაზე და ზოგადად იმ დანაპირებზე, რომელიც იყო მიცემული არჩევნების წინ, ბუნებრივია ის, როგორც კოალიციის ლიდერი თავის დროზე იღებდა პასუხისმგებლობას და ბუნებრივია ჩვენი თხოვნით ის მონაწილეობდა და მნიშვნელოვანია, რომ ასე ვთქვათ, გარკვეულწილად სწორედ მის დროს აღებულ ვალდებულებებზე მასთან ერთად ყოფილიყო კოალიციის შიგნით გარკვეული, ასე ვთქვათ, მსჯელობა. თუმცა რა თქმა უნდა, გადაწყვეტილებებს თავიდან ბოლომდე იღებს მართველი გუნდი. ქალბატონო მანანა, საარჩევნო თემიდან და შეხვედრიდან დაუბრუნდით ისევ შეწყალების კომისიის საკითხს. დღეს მთავარმა პროკურატურამ გააკეთა განცხადება, რომ იგივე ალეკო ელისაშვილის მიერ პროკურატურაში მიტანილ მობილურ ტელეფონში მაღალჩინოსნების მესიჯები, მოკლე ტექსტური შეტყობინებები, ასე ვთქვათ, რომელსაც ის ასახელებს, არ აღმოჩნდა. როგორ ფიქრობთ, რას შეიძლება ნიშნავდეს მთავარი საგამოძიებო უწყების ეს განცხადება? ძალიან კარგია, რომ ინტენსიურად მიმდინარეობდა საგამოძიებო პროცესი და კიდევ გრძელდება. ალბათ საბოლოო დასკვნას პროკურატურა დადებს. აუცილებლად უნდა გაირკვეს ყველაფერი. მე ვფიქრობ, რომ ელისაშვილი რაღაცა თავისივე მიერ გაკეთებულ განცხადებებში ცოტა დაიბნა, იმიტომ რომ ის პირველივე დღიდან აცხადებდა, რომ მას ხელის გულზე უდევს ეს მტკიცებულებები და რატომღაც ახლა პროკურატურაში ცარიელი ხელებით მიდის, ასე გამოდის. ეს არ სერიოზულია. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მსუბუქი პოპულისტური განცხადებები. მას რაღაცა სკანდალი ალბათ ჭირდებოდა საიმისოთ, რომ რაღაცა ხულები ჩაიწეროს გარკვეულწილად, თუმცა მე ვფიქრობ, ცოტა სასაცილო მდგომარეობაში აღმოჩნდა ადამიანი, რომელიც ამდენი ხანია იძახის, რომ ვიღაცა მას უთხრა ეგრეთ წოდებული ყბადაღებული რაღაც კორუფციული სქემის შესახებ, რაღაცა თანხის შესახებ და ის დღემდე არასახელებს იმ ადამიანს, ვინც ეს თურმე უთხრა და თან თურმე მაღალჩინოსანი, არ ვიცი ყოფილი თუ არ ვიცი ამჟამინდელი. ეს ასე არ ხდება, არ შეიძლება ტალახი ესროლო ადამიანებს, დააბრალო ყველაფერი და შემდეგ პასუხისმგებლობა მოიხსნა და მტკიცების ტვირთი გადაიტანო იმ ადამიანებზე, ვისაც ტალახს ესროლი. მე ნამდვილად არ ვფიქრობ, რომ ხა რაღაც თავის მართლების რეჟიმში უნდა ვიყო. ეს ასე არ არის. მე საკუთარი სურვილით, საკუთარი მოთხოვნით მიმართე მთავარ პროკურორს, როგორც კი ერთ-ერთმა მაპატიეთ და ცოტა ამორალურმა ჟურნალისტმა
ჟურნალისტ გაბედა და ჩემი გვარი სრულიად უსამართლოდ, სრულიად უსაფუძოდ დაასახელა, ასევე ჩემ კოლეგასთან ერთად. მე ვფიქრობდი, რომ მე ვგულისხმობ იმ ქალბატონს, რომლის გვარისცხენებაც უბრალოდ აღარ ჭირდება საზოგადოებას. ყველა მიცის, ეს მეზღაპრე ქალბატონი, ქალბატონი, რომელსაც ბევრი ჩიტები ყავს, მე ესე ვიტყოდი. აი ამ ქალბატონის განცხადებაზე აღარ ვფიქრობ, რომ უნდა კიდე რაღაც სერიოზული კომენტარი გავაკეთო. ეს ქალბატონიც ეფარება იმ თავის, არ ვიცი, ინფორმატორს, გაუგებარი ამბავია. ესე იგი, თუ ასეთი ინფორმატორები არსებობენ, კეთილინებონ და დაასახელონ და ბოლომდე გამოაძიებიონ პროკურატურას საქმე და დაეხმარონ გამოძიებას, რომ მათ დაადგინონ ვინ აიღო ეს ფული, როდის აიღო, რისთვის აიღო. ძალიან გვაინტერესებს ჩვენ ყველას ერთად და ეგება დაგვეხმარონ და ნუეფარებიან ესე თავის ინფორმატორებს, მაგრამ ნუ რაც ბუნებაში არ არის, იმას ესე ვერ გააჩენ. და მეორე, სიმართლე არასოდეს არ იკარგება. სიმართლე ყოველთვის ერთია და ეს სიმართლე ის არის, რომ ეს ადამიანები, აი ეს ასე ვთქვათ, ქალბატონი მეცინება, ეხლა ბატონი უკვე ელისაშვილი და ნაციონალური მოძრაობა, რომელიც უკვე რამდენი ხანია აი ამ ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმართასიაზე ცდილობს რაღაცა კითხვის ნიშნების დასმას, ცდილობს დისკრედიტაციას მართველი გუნდის. ერთ ასე ვთქვათ ხმაში საუბრობენ უკვე ესენი ყველანი. დღეს აკომინაშვილი შეემატათ და მინაშულმა განაცხადა, რომ თურმე უნდა გადავდგეთ. ნუ აი ეს არის ნაციონალური დაკავშირებით მინდა ვთქვათ, უფლებამოსილების შეჩერება. არა მხოლოდ თქვენთვის, ქალბატონმა ნანა ეკაბესელიას თვისაც მოითხოვეს ნაციონალურმა მოძრაობამ უფლებამოსილების შეჩერება, თქვენი პასუხი როგორია და ზოგადად პოზიცია ამასთან მიმართებაში? Ну, ახლა ჩვენ თუ ელისაშვილის ჩვენებებს გავყვებით, მაშინ ბატონმა უსუფაშვილმა, ქალბატონმა თინახიდაშელმა, რომლებმაც თურმე დაფარეს ეს დანაშაული, ბატონმა პრეზიდენტმა, რომელმაც ასე დაგვაფარა ხელი და ხმა არ მოიღო, მაგრამ ეხლა დაცვას უნიშნავს ელისაშვილს, ყველანი ერთად უნდა გადავდგეთ ეხლა ჩვენ ესე ორგანიზებულად და უნდა დავაბრუნოთ ამ ქვეყანაში სააკაშვილი, უნდა დავაბრუნოთ ადეიშვილი, უნდა გამოუშვათ ციხიდან ანუ მერაბიშვილი, ეს უნდა აკო მინაშულს და ეხა ნუ ამას ჩვენ არ ვაპირებთ, იმიტომ რომ ეხა ნაციონალური მოძრაობის სურვილებზე არ იმართება ეს ქვეყანა. ამ ქვეყანას მართავს ქართველი ამომრჩეველი და ქართველი ამომრჩეველი თვითონ გადაწყვეტს 2016 წელს კილაძეს, ელისაშვილს, მინაშულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მათ დაუჯეროს, თუ იმ ადამიანებს, ვინც ბოლომდე მზად არის, ნებისმიერ კითხვას გასცეს პასუხი, თუ რამე კითხვის ნიშანია და ბოლომდე იბრძოლოს დიახ იმ პატიმრების უფლებებისთვის და კიდევ არაერთი მოქალაქის, რომლებიც ჩვენ მოგმართავენ, რეაგირებისთვის და თურმე ამაზე რეაგირება ყოფილა არასწორი. ბოდის სიხთი, მაგრამ აუცილებლად მოვახდენ ყველა განცხადებაზე რეაგირებას. მათ თუ უნდათ, რომ ხა მე გამაჩუმონ, შემაშინონ, ხმა აღარ ამოვიღო, მე სააკაშვილის დროს არ გავჩერდი, ყველაზე მძიმე საქმე ვიტვირთე, ავიღე, ბოლომდე ვიბრძოლე, როგორც მაშინ ვამბობდი, რომ ეს ადამიანები შეთითხნილი, თეთრი ძაფით ნაკერი ბინძური საქმის, ასე ვთქვათ, საფუძველზე არიან მსჯავრდებულები. დღესაც ვამბობ, რომ ამ საქმეში საჭიროა გამოძიება. ყველა ის ფიგურანტი, რომელიც ამ საქმესთან იყო შემხებლობაში, დათა ახალაიადან დაწყებული და კიდევ არაერთი მაღალჩინოსანი ვანომერაბის შვილის ჩათვლით არიან მსჯავრდებულები. ხო და ესე ვერ დარჩება ეს საქმე. აუცილებლად უნდა იყოს ეს საქმე გამოძიებული. ამაზე მიმართვები მე მქონდა კვილაშვილთანაც, ბადაშვილთანაც, ბატონმა ირაკლიმ ძალიან კარგად იცის ამ საქმეში არსებული დარღვევები, იმიტომ რომ თუნდაც ამ ბოლო მოვლენების გამო, რა თქმა უნდა, ის უნდა დაინტერესდეს ამ ყველაფრით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ადრე თუ გვიან სიმართლე გაირკვევა, ვის რა ინტერესი ჰქონდა და მეცაც გეტყვით, ამ საქმეში ამოღებული 1,000,000 ევრო სად წავიდა? უпростоრად დაახლოებით 900,000 ევრო ვინ დახარჯა წინა საარჩევნოთ იმ მაღალჩინოსნებმა, რისთვის, რა მიზნით? ეს აუცილებლად უნდა გაირკვეს, ატო არ ჩარიცხეს ნიმტკიცების სახით ამოღებული თანხები ბიუჯეტში და სად გაქრა 900,000 და არჩევნებიდან ორ დღეში, როცა ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, აი მაშინ რატო შეიტანეს მილიონი, როცა 2 წლის წინ იყო ეს ყველაფერი ამოღებული? ვისი ინტერესებია, ვინ მოიხმარა ეს თანხა? ისევ ნაციონალებთან მიდის ეს ძაფები და ხა ბუნებრივია, მათ ეს არ აწყობთ, მაგრამ ნამდვილად ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც დღესაც აცხადებენ, რომ ისინი არიან უკანონო მსჯავრდებულები და რომ ეს საქმე არის შეკერილი,
მათ კონდეთ შესაძლებლობა სამართლებრივი გზით გადაისინჯოს მათი განაჩენი. ქალბატონო მანანა, ალეკო ელისაშვილი საქართველოს პრეზიდენტმა საკუთარი დაცვის მომსახურება შესთავაზა. როგორ შეიძლება თქვათ, აღიქმებოდეს და ზოგადად რის მანიშნებელია თქვენთვის ეს შეთავაზება? ახლა მეღიმება ამაზე, არ ვიცი, ჩემ განიცავენ ალბათ ელისაშვილს ან ეკაბესელიას განიცავენ. არ ვიცი, წელიწად ნახევარი თურმე მუქარის მესიჯებს დაატარებს ადამიანი, მე რეუბნებიან მოდი მოგვიტანე და ეს მესიჯები არ არსებობს და ხა არ ამგონია ესეთი საწყალი, ესეთი მიამიტი, ესეთი გულუბრყვილო, ესეთი უსუსური და დაუცველი იყოს ბატონი ელისაშვილი, რომ მე თურმე მას ვემუქრები, თურმე მას რაღაცა ასე ვთქვათ, იძულებას ვუწევ ბძალა მასზე, წელიწად ნახევარია ხმას ვერ იღებს, ბოლო-ბოლო ერთ ბრიფინგს მაინც მოაწყობდა ჟურნალისტია, ის მარკ შეიდერი ხომ არ არის, გამოვიდოდა და ერთ ბრიფინგს მოაწყობდა თავის კოლეგებთან ერთად და გვამხელდა მე და ბესელიას იმ დანაშაულში, რომელსაც ის ეხლა ახმოვანებს. წელიწად ნახევრის მერე ხა პატრიარქზე რაღაცა ორი სიტყვა ვთქვი, რომ ჩვენ ცოტა უცნაური ხალხი ვართ, პატრიარქს არ ვაპატიეთ, ორი სიტყვა თქო და ადამიანმა ჩათვალა, რომ პატრიარქი ზურგს უკან, მე ვაპირებ ფულის კეთებას. ალბათ ადამიანები საკუთარი საზომით ზომავენ ყველაფერს, მე ასე ვფიქრობ. Ну ელისაშვილს ხმამაღლა არ უთქვამს ჩემი გვარი, მაგრამ მის ნათქვამს ახმოვანებს სამწუხაროდ ის ქალბატონი, ჩიტები რო ყავს. და გარდა ამისა გეტყვით, რომ ისიც ზომავს თავის საზომით, იცით რატომ? დარწმუნებული ვარ ის, რომ იყოს პარლამენტში არა თუ პირველი ვიცესპიკერი, არამედ ჩვეულებრივი დეპუტატი. დარწმუნებული ვარ ის 200,000-საც აიღებდა, მილიონსაც აიღებდა, მეცაც აიღებდა. ეს ადამიანები ესე ცხოვრობენ. ამიტომ უკვირთ, რომ რატო იყო აქტიური მარინა კობახიძე, რატო მაგზავნიდა ამ საჩირებს? დიახ, ვაგზავნიდი, მე ხელფას ამაში ვიღებ, რომ გაჭირვებული ადამიანი პატიმარი იქნება თუ სოციალურად დაუცველი, თუ იპოთეკით დაზარალებული, თუ ასე შემდეგ. როცა მოდის განცხადება, მე რეაგირება უნდა მოვახდინო. რომ არ მოვახდინო რეაგირება, აი აქ პარლამენტის წინ კარვებს გაშლიან. მე არ მინდა, რომ ადამიანები აქ პროტესტით მოდიოდნენ და იმიტომ, რომ მე მათ განცხადებაზე არ მოვახდინე რეაგირება. ეს ასე არ არის. დეპუტატი რომ ხარ, ნებისმიერი სირთული საქმეზე ვალდებული ხარ გააკეთო რეაგირება. რაც არ უნდა არაპოპულარული იყოს საქმე, რაც არ უნდა სკანდალური იყოს საქმე, მით უმეტეს, როცა პატიმრებს ეხება. აი ეს თემა, ესე იგი, რატო ვახდენდი რეაგირებას, თურმე ეს ყოფილა ზეწოლა და სრულად არაადეკვატური ამ შემთხვევაში ბატონი ელისაშვილის, ასე ვთქვათ, განცხადებები. ძალიან დიდი მადლობა, გმადლობთ 20-30 შეკითხვებს. დიდი მადლობა თქვენ. ბანანა კობახიძე პასუხობდა. ახლა რეკლამის შემდეგ, რომელ ავტომობილზე იზრდება აქციზის გადასახადი და როგორი მანქანები შემოყვანა, აიკრძალება თემის დეტალები 20-30.